სამბახის მტვერი. შუშუ ნაცვიმა. ო მე ვარ შალომ კუკუშ. როგორ ხარ? ჩვენზე ცუდი რამე თქვას, გული გაუბოს დანამა. დანამა, დანამა, დანამა. დიდი. ბრინდებით. ירושלים, ירושלים, בשערייך אור. იმ აზრით ვიზრდებოდი, რომ აქ ორი სამშობლო, აქედან ერთი საქართველო, მეორე ისრაელი. სამშობლოდან სამშობლოში წასულები. ჩემი მშობლები არ არის ჩემი მშობლები, აყვანელი ვარ. მარტი მარტი თქვა ნანუკა შოუდან. და ეკას კიდე. ამ კადრებს მხოლოდ ნანუკა შოუს მაყურებელი ნახავს. ერთ-ერთი ქართველი ებრაელის ქორწილი, რომელიც მილიონზე მეტი დაჯდა. თუ გინდა ძველ შეცდომებს ნუ გავიხსენე, ისევ მიყვარხარ დამიჯერე. ინფორმაციულ ჟურნალისტიკის ხასიათი. მოგესალმებით 10,000 მეტრი სიმაღლიდან და განახებთ ნანუკა შოუს ისრაელში. ნანუკა ჟორჟოლიანის შოუ. ყოველ სამშაბათს საღამოს 10 საათზე.